მეორე ეტაპის ჯერია ბავშვები მეზობელი ოთახიდან. თითო ბავშვის ნამღერი ფასდება 70 ქულით. თუ გამოიცნობთ 70 ქულა თქვენია. და პირველი არის ანასტასია. რა? ეგარი ხო, ეგრე მღერო და ის ზუსტად ეგრე მღერო. წვანეთმა. შენ არა, კესო მიუშ. სკადა. ესე იგი არ იცის, თორე აქ ამ ერთი წუთი ბილი აილიში. ბილი აილიში როგორ დაანი ფარი. აიმე. არა უშ. ვიცი არ გაგდება თარი ნერვიულად. ამბენგა. რავ ანასტასიას ახლა ელენე ეკრანზე და ყურადღებით. მაგრა კი წაიმღე რა. ათო ხუჯაძე არის უეჭველი. Swim shes to memo walsh tanta. საკვა დათო ხუჯაძე გვარი ეგ. ვია ვილიჩელები ხე. დაგო არ მინდა რომ გული გაკინო. მეორე ანასტასია ეკრანზე. Team for and Linok very much for them. Very much for Whitney Houston. Yes. ახლა დემეტრე ეკრანზე. იცი როგორ არის ძველი ჰიტი, ცოტა ხნის წინ რომ გაცოცხლა და ყველა რომ ახლა ცეკვა თქვენი ქართული, ქართული. მოიცა დავაჭრე. არ გაკდება თქულა. მოიცა ეცაც, ეცანს, ეცა. და რა შეიძლება გამოდი ნაგარი ეგარი გამოდი ყველაფერი გაგადა სამყარელი გამოდი უკაცი ვია იყო რომ ეგ სიმღერა ყოფილიყო აი გულშემატკივრების ჰიმნები რო არის ხო იცი ხო აი ეგ მოედანზე რო იმღეროს ხახო ხან ისეთი მარტივი და კარგი სიმღერა მე მგონი ძალიან კარგი ეხლა კი ვერ გამოიცანით მაგრამ ძალიან ვერ გამოიცანით 70 კილო ძლიერ გამოიცანით არიან გამოიცანით როგორ ვერ გამოიცანით მაგრამ ცოტა გვიან ძლიერ რო გამოიცანით ვერ გამოიცანით კი ბატონო მაგარი იქნება მიმი ეკრანზე ნა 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 Lice word. Lice word. Artificial love. Bravo! Artificial love. Mine's depressively at the end. That's probably the ესე იგი ბუკა მეუბნებოდა რომ შენი ხატი კი მოვალო მაგრამ ვერაფერს ვერ გამოვიცნობო და ხო რა ვიცი აი მეგობრებო ბრავო ბუკა ეს ეტაპიც წარმატებით ჩავიარეთ 710 ქულა გაქვთ არც მეტი არც ნაკლები 420 ქულა ბექას და ვაშას 320 ქულა ყესოს და კაჭის და სოსოს და ბუკას 710 ქულა უკვე გიცხა